ოჯახთან მეტი დროის გადაღება. ფსიქოლოგიური წინასწორობის მართვა. მეტი დრო საკუთარი თავისთვის. ისწავლეთ კრიტიკულ სიტუაციებში სწავლა, მუშაობა და ცხოვრება. დრო წიგნების ასაკითხად. ოზონის შრე შეივსო. შეზღუდვები, რომლებმაც გამონაბოლქვი შეამცირა. ონლაინ სივრცის დაყრება. ჰაერი გაიწმინდა. თავისუფლების შეზღუდვა, რომელმაც თავისუფლების მნიშვნელობა გვასწავლა. დროის ხარჯვის განსაზღვრა. ჩანსახი ცხოვრების წესის დაწყება. გამოცდილება, რომელიც გასწავლის ენერგიების სიტუაციების კონტროლს. სხვადასხვა ხალხსა თუ პროფესიაზე დაუყრება. შინაური ცხოველებისათვის მეტი დროის დათმობა. სოფელი ჰაერი და ცხოვრება დაავადებით. ნახშირორჟანგის ემისია ევროპაში 57%-ით შემცირდა.